John Rowe, Ochros Sakhli, Tavi Metormete, Saciroa Marjve Helos Nebi, Gamosulis Ignis, Osta Metertmete Tavis Muhlebi Pirvelidan Metertmete Chatulit. Aseti nagebobis mshenebloba, Saciroebda Arg Ostatebsta, Professionalur Helobas, Shenebobistvis Saciro Unen Durglebi, Alatozebi, Quis Mjrelebi Dam Ksovelebi. Ორი ადამიანი, რომელთაც ღმერთმა მოუწოდა და ჩააბარა ეს სამუშაოები, იყვნენ ბეცალიელი და აჰოლიაბი. სახელი ბეცალიელის მნიშვნელობა ნიშნავს ღმერთის ჩრდილქვეშ. აჰოლიაბი ნიშნავს ჩემი მამა, ჩემი თავშესაფარია. ბიბლიაში ხშირად ადამიანის სახელის მნიშვნელობა მის ბუნებას ასახავს. Ამ შემთხვევაში სახელის მნიშვნელობები მიგვანიშნებს მათ მუდმივ ურთიერთობაზე ღმერთთან. Ბეცალიელის შესახებ ვკითხულობთ გამოსვლის წიგნის 31 თავის მესამე მუხლში და ავავსე იგი ღვთისულით, სიბრძნით, გონებით, ცოდნითა და ყოველგვარი ხელოვნებით. ბეცალიელის დამხმარედ აჰოლიაბის გარდა ღმერთმა მას სხვანიც მიუჩინა. გამოსვლის წიგნში 31 თავის მეექვსე მუხლში ვკითხულობთ: და ჰა, მე მივეცი მას აჰოლიაბი, ძე აჰისამაქისა, დანის ტომიდან და ყოველი ბრძენის გულს მივეცი მე სიბრძნე და მათ გააკეთონ ყოველი, რაც მე გიბრძანე შენ. ჩვენს დროში ყოველი ჩვენთაგანი შეიძლება იყოს სულიწმიდით ავსებული. Რასაც ეფესელთა წერილის მეხუთე თავის მე-18 მუხლში ვკითხულობთ და უფლის სიბრძნით დაჯილდოებული. იაკობის წერილის პირველი თავის მე-5 მუხლი. Rata შევძლოთ მიწაზე ღმერთის სულიერი უხილავი ტაძრის აგება. Კორინთელთა პირველი წერილის მესამე თავის მუხლები 10-დან 15-ს ჩათვლით და პეტრეს პირველი წერილის მეორე თავის მე-5 მუხლი. ყველა ისრაელიანმა, ვინც სამშენებლო მასალა გაიღო ან და პირადი ძვირფასეულობა ღმერთს მიუძღვნა, ამით ხელი შეუწყო კარვის მშენებლობას. Ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტის გაცემაც, ვიდრე უბრალოდ ქონებისა. Შეიძლება მიუძღვნათ უფალს მთელი ჩვენი ცხოვრება და ამის გაკეთება უნდა იყოს საკუთარი ნებით და არაიძულებით. უფალი იესო უეჭველად იმსახურებს ამას. ამასთანავე ადრე თუ გვიან, ჩვენ რაც გაგვაჩნია, მაინც დავტოვებთ ამ დედამიწაზე. Ხოლო ის, რასაც ჩვენ ღმერთს მიუძღვნით, ჩვენთან რჩება საუკუნოდ. ქალები. Ვინ ქსოვდა და კერავდა ამ ფარდებს და გადასაფარებლებს? Ძალიან დიდ შრომას და კარგ ხელობას მოითხოვდა ასეთი სამსახურის შესრულება. Ამ მნიშვნელოვან საქმეს ასრულებდნენ ქალები. ქალებს არ აკურთხებდნენ მღვდლად და არც სავანეში შესვლის უფლება ჰქონდათ, მაგრამ განსაკუთრებული საქმე დაავალა ღმერთმა ქალების ნაზ და ლამაზ თითებს, მოემზადებინათ გადასაფარებელი და ფარდები მისი სავანისთვის. განარამე შეიცვალა მას შემდეგ, ახლაც ჩვენს დროში ღვთისმიერ ქალებს ღმერთმა დააკისრა მეტად ნაზი და დელიკატური საქმე. ისინი მოსავენ ღვთის ხალხს. ქალები არამარტო თავიანთ გარეგნობაზე ზრუნავენ, არამედ ემსახურებიან ოჯახებს, უვლიან რა ბავშვებს. ისინი ჩაცმულობით და ყოველდღიური საქციელით ასწავლიან მათ თავმდაბლობას და თვინიერებას. ბევრადაა მათზე დამოკიდებული, თუ როგორი მოწესრიგებული არიან მათი შვილები. ოჯახის მამის, ღმერთის მოსაწონად ყოფნა, დიდადაა დამოკიდებული ქალებზე. როგორი მშვენიერი საქმე აქვთ დავალებული ქალებს, სიყვარულით მოქარგონ ღმერთის სავანისთვის გადასაფარებლები. Როგორც მაშინ ისრაელიანი ქალები ქარგავდნენ გადასაფარებლებს ღვთისადიდებლად, ახლაც ქრისტიანი ქალები თავიანთი საქციელით მოქმედებით, სიტყვა პასუხით და ცხოვრებასთან დამოკიდებულებით, გამოხატავენ თავიანთ სიყვარულს უფალ იესო ქრისტეს მიმართ.